დაპირისპირება და ძალადობა სასულიერო პირებს შორის. თეოლოგები ყვებიან, რომ მეუფე იობის რეზიდენციაში, რუისისა და ურბნისის ეპარქიაში, თბილისიდან ტრაპეზზე ჩასული დეკანოზი თეიმურაზ თათარაშვილი აგრესიულმა სასულიერო პირებმა ძალის გამოყენებით დააჩოქეს და ბოდიშის მოხდა აიძულეს. მიზეზი კი დეკანოზის სიტყვები გახდა, როცა მან სურამისა და ხაშურის ეპისკოპოს სვიმონ ცაკაშვილთან შეხვედრა არისურვა. თეოლოგების ინფორმაციით, დეკანოს ფიზიკურად სწორედ მეუფე სვიმონის მძღოლი და სხვა სასულიერო პირები დაუპირისპირდნენ. ისინი სასულიერო პირების მხრიდან გახშირებულ ძალადობაზე ლაპარაკობენ. ფორმულა ჟურნალისტი ლადო ბიჭაშვილი შემოგვიერთდება ქარელიდან, ის მეუფე იობის რეზიდენციასთან არის. ლადო, უპასუხეს თუ არა შენს კითხვებს სასულიერო პირებმა და როგორ აფასებენ მომხდარს თეოლოგები? დეახა, სოფოთ სასულიერო პირებით რუის ურბნისის ეპარქიაში და არ გამოჩენილან დღეს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მეუფე იობის ორ რეზიდენციაში ვიმყოფებოდით, იქ მხოლოდ ერთ ბერ მონაზონს გავესაუბრეთ, რომელმაც თქვა, რომ დაპირისპირების შესახებ არაფერი არ იცის, თუმცა ჩვენი ინფორმაციით სწორედ სტუმრიანობა მეუფე იობს ქარელის რეზიდენციაში ჰქონდა. მიუხედავად ჩვენი მცდელობისა, ჩვენს კითხვებს არ უპასუხეს რეზიდენციაში ციდან არც ერთმა სასულიერო პირებმა, მათ შორის მედიასთან არ კონტაქტობს არც მეუფე იობი. რაც შეეხება მომხდარ დაპირისპირებას, როგორც თქვენ აღნიშნეთ, დაპირისპირება გუშინ მოხდა, სადაც სურამისა და ხაშურის ეპისკოპოსი სამების საკათედრო ტაძრის მღვდელმსახურს დაუპირისპირდა თანხლე პირებთან ერთად დაპირისპირებაში მონაწილეობას იღებენ, როგორც სურამისა და ხაშურის ეპარქიის სასულიერო პირები, ისე უშუალოდ მეუფის მძღოლი. თუმცა ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ახლა თუ რასაც ხადებენ კონკრეტულად სასულიერო პირები და რა იციან გუშინდელი დაპირისპირების შესახებ. სადღავ და სტუმრები მიჩენიობს. აი, ერთი წინაშე ვამბობ, თუ რამე ვიცოდი ამსად. საერთოდ არ ვიცი არაფერი. რა თქვა? შვილ მაპატიე, მაგრამ არ ვიცი და რა ვიცი. სასულიერო პირებისგან განსხვავებით გუშინ მომხდარ დაპირისპირებას ადასტურებენ თეოლოგები, რომლებიც ამბობენ, რომ კრიტიკული აზრის გამო მღვდელმსახურ თეიმურაზ თათარაშვილს დაუპირისპირდა ხაშურისა და სურამის ეპისკოპოსი და ძალადობრივად დააჩოქეს ის. ჩვენ ვნახეთ, რომ მეუფე იობის საეპისკოპოსო რეზიდენციაში ჩასული სტუმრად სამების საპატრიარქო ტაძრის დეკანოზი თეიმურაზ თათარაშვილი გალახეს სურამისა და ხაშურის ეპისკოპოსმა, სინოდის წევრმა სვიმეონ ცაკაშვილმა, მეუფე სვიმეონ ცაკაშვილმა, მისმა თანხლებმა სასულიერო პირებმა და მისმა მძღოლმა. და არა მარტო გალახეს მამა თეიმურაზ თათარაშვილი, ჩემი ინფორმაციით, არამედ დაამცირეს, ანუ დააჩოქეს სპეციალურად მუხლებზე და ესე დაამცირეს. აი, ასეთი რამ არის საუბედურო ყოველდღიურობა ჩვენი ეკლესიისა? დააჩოქება სწორედ ეს იყო გადაგობრივი მოთხოვნა და მღვდელი დააჩოქეს. ეს იყო გადაგობრივი მოთხოვნა, ეს იყო იმ შემატყების, იმ ძალადობის ყველაზე უკიდურესი გაგრძელება და ფინალი. და ის მღვდელს აჩოქებენ საკუთარი სურვილის გარეშე, დახტევინებენ ბოდიშს. ეს არის გაუგონარი ძალადობა ეპისკოპოსის მხრიდან მღვდელზე. დეკანოზი თათარაშვილი ფიზიკური დაზიანებების შედეგად ტვინის შერყევა აქვს, ის ჩვენი ინფორმაციით მკურნალობას სახლის პირობებში გადის, ასევე ის გუშინდელ დაპირისპირებას არ უარყოფს, თუმცა ამბობს, რომ ამ თემაზე მედიასთან და ჟურნალისტებთან საუბარი არ სურს.